როგორც იცით, ჩემს ბოლო ვიდეოში თამაშდებოდა ჩემს მიერ დახატული ორი მაისური, მერაბ დუალიშვილის და ილია თოფურიასი და უშუალოდ გათამაშების დროს დადგა, დღეს გამოვავლენ გამარჯვებულებს რენდომაიზერის საშუალებით და აი თქვენ თვალწინ ახლა ერთად გავიგოთ ვინ მოიგო ეს მაისურები. მოკლედ შემოვედით რენდომაიზერის საიტზე, აქ მიუთითებ ჩემი ვიდეოს ლინკს, საიდანაც ამოვარჩევს უკვე კომენტარებს. და პირველი მერაბის მაისურის გამარჯვებული გამოვავლინოთ, ნახოთ ვინ იქნება. ეს არის ნინო ჩხუტიაშვილი 59 59. მითითებული აქვს Facebook-ით. ამ ადამიანს მე დაუკავშირდები ცალკე და გავიქი ყველაფერს. ეხლა მოდი მეორე გამარჯვებული, ანუ ვინ მოიგო თოფურიას მაისური, გავიგოთ. და ეხლა გავიგოთ ვინ მოიგო ილიას მაისური. ჩვეულებრივად იგივე პრინციპით ჩამოტვირთავს კომენტარებს და ავირჩიოთ გამარჯვებული. ლუკას ბროულ და მითითებული აქვს რა აწერია Facebook-ზე. ამ ადამიანსაც დაუკავშირდები, ცალკე მივწერ, გავიგებ ყველაფერს. გამარჯვებულებიც გამოვავლინეთ, ვინც ვერ მოიგეთ, გული არ დაგწყდეთ. სამომავლოდ კიდე ძალიან ბევრი გათამაშება იქნება არხზე და არა მხოლოდ ჩემ არხზე, ასე რომ.